სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამუნა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ ახალციხეში ერთ-ერთი გახმაურებული საქმის, გიორგი კაპანაძის ბრალდების შესახებ ვისაუბრებთ. მას ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლით იარაღის მართლსაწინააღმდეგო შენახვა ტარებაში დასდეს და თავისუფლების აღკვეთა 6 წლითა და 6 თვის ვადით მიუსაჯეს. მსჯავრდებული ბრალს არ აღიარებს და აცხადებს, რომ მას იარაღი ჩაუდეს. გიორგი კაპანაძე სამცხე-ჯავახეთის სამხრეთ რომ მთავარი სამართლოს უფროსა და მის თანამშრომელს ცემაშიც ადანაშაულებს. რა ინტერესი უნდა ჰქონოდათ სამართალდამცავებს, რომ გიორგი კაპანაძისთვის იარაღი ჩაედოთ და რას უკავშირებს მომხდარს დაცვის მხარე? დღეს ჩვენ ამ თემაზე სასაუბროთ ბრალდებულის ადვოკატი ირაკლი ბარძიმაძე და ასევე მსჯავრდებულის მამა თამაზ კაპანაძე მოვიწვიეთ. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო ირაკლი, პროცესის დასრულებისას, როცა კაპანაძის ბრალი გამოაცხადა მოსამართლემ, თქვენ განაცხადეთ, რომ თუ მოსამართლე დარწმუნებული იყო გიორგის დანაშაულში, მას კაპანაძისთვის უნდა მიესაჯა 9 წელი და არა 6 წელი და 6 თვე. რა იგულისხმეთ? რიცით არის, მე კი არ ვიულისხმე. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ მოსამართლემ საქმეში არსებული მასალების ზეწოლას ვერ გაუძლო, იმიტომ რომ სამი პოლიციელის ჩვენება იყო, რომ გიორგი კაპანაძეს ჰქონდა იარაღი, მე გამოურიცხავ იმას, რომ ვინმე დაურეკან დააძალა, მაგრამ საქმეში არსებული მტკიცებულების შეფასება გაუჭირდა იქიდან გამომდინარე პოლიციასთან. სამი პოლიციელი იყო. ხო, 4 პოლიციელი იყო და ამ 4 პოლიციელის გამო პირდაპირ ჩვენებაში машин უნდა ეთქვა ალბათ რომ მათ თუ ჩვენება მისცეს არა და მისცეს თუ ჩვენება ფაქტიურად ასე გამოვიდა საქმიდან მასალებიდან ეს გაუჭირდა და ამიტომ უპრეცედენტო შეღავათები მიუსაჯა ანუ ას პირობიჩი მყოფ პიროვნებას რომელიც არ აღიარებს არ ანანიებს არ თანამშრომლობს ასე ვთქვათ ან უნდა ჩათვალო რომ მართალია და გაამართლო ან თუ არა და ამისათვის ცოტა მკაცრი სასჯელები არის, ასე ვთქვათ რა, გამოყენებული იქიდან გამომდინარე, რომ პიროვნება ესე იგი თუთული რომ დამნაშავე იყო, რა თუნდო და ამდენი შეღავათი. ეს პირდაპირ მე უთითებს ჩემი აზრით იმ გარემოებაზე, რომ მოსამართლემ სწორედაც რომ შეწუხებული იმ გარემოებით, რომ უსამართლობა მწალეკა ეს ქვეყანა და მას თავზემო ძალა არ აქვს, იმიტომ რომ იქ 4 წალი პოლიციელი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ მოსამართლე დაეყრდნა 4 პოლიციელის ჩვენებას და მხოლოდ ეს იყო ის მთავარი მტკიცებულება, რის საფუძველზეც მოსამართლემ გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა. ბატონო, რა მტკიცებულება გარდა იმისა, რომ ავტომატია წარმოდგენილი და თუ ჩავთვლით სუფთა იურიდიული ენით, ავტომატი არსებობს. არსებობს 4 მოწვე და ნუ დამთავრდა, მეტი არაფერი იქ არ არის რა და ამიტომ ეს პირდაპირ მტკიცებულებებად ითვლება ზოგადად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში პირდაპირ მტკიცებულებების არსებობის შემთხვევაში უნდა გამოიტანოს გამამტყუნებელი განაჩენი, მაგრამ თავარი ისიც რა არის ამ პირდაპირ მტკიცებულებათა შეფასება საქართველოსში ნულის ტოლი ხდება, აი ესაა ჩვენი უბედურება, შეფასება, იმიტომ რომ თუ ერთი პოლიციელი მეორე პოლიციელის ჩვენებასთან არათანმიმდევრულია ურთიერთსაწინააღმდეგოა, თუ ავტომატი რომელსაც ედაებიან პიროვნებას თავისუფლად შეიძლება მასტროტეკაში გადამოწმებული იყო და სხვა დროს ხوار იყო პოლიციის მიერ ამოღებული 4 სხვადასხვა ავტომატის ნომერი აქვს, რომელიც მიუწვდომელია ჩვენთვის ფარული საგამოძიებო მოქმედებები შესატარებელი. თუ ავტომატზე უბრალოდ კვალის ამოღებაც კი იქნება შესაძლებელი, დნმ-ის ამოღება არაფერი არ არის ჩატარებული და აი ესე უბრალოდ ავტომატიდებს და ეს ფაქტია, რომ ვითომ გიორგის ქონდა, აი აქედან გამომდინარე თქვენ აცხადებთ და მსჯავრდებულიც აცხადებს, რომ ეს იარაღი ჩაუდეს, ხო? კი, მე არ ვაცხადებ, მსჯავრდებული აცხადებს და საქმე მასალებიდან ასე გამომდინარე. აა ბატონო თამაზე, რა ინტერესი უნდა ჰქონოდათ სამართალდამცავებს, რომ გიორგი კაპანაძისთვის იარაღი ჩაედოთ? სამართალდამცავებს რა ინტერესი ქონათ ეს არ ვიცი, მაგრამ ასეთი რამე ხდებოდა.
როდესაც თემური მოვიდა კალანდაძე ახალციხის სამართლოს უფროსად, იმ დღიდან ალბათ დაახლოებით უკვე არ იქნებოდა 10 დღის მოსული ახალციხეში, უკვე ჩემი ოჯახი გაჩხრიკეს. მოვიდნენ, ალყა შემოარტყეს სახლს. მე სახლში ვიყავი და ჩემი მეუღლე სახლში იყო, არ ვიცოდი და რამიზეზით ჩხრეკდნენ თქვენ ოჯახს? ბატონო? რამიზეზით ჩხრეკდნენ? მიზეზი ჩხრეკდნენ, რომ ესე იგი იარაღი მქონდა მე თვითონ პისტოლეტის მარკის იარაღი. როდესაც გაჩხრიკეს სახლი, ახლა თავისთავად მივეცინდება, იმიტომ რომ არანაირი ის არ ქონდა თამათ წარმოდგენილი ჩემთვის, არანაირი საბუთი, მაგრამ მივეცი, ვიცოდი რომ არ მქონდა მე იარაღი სახლში და არც მექნებოდა იარაღი სახლში. გაჩხრიკეს სახლი აბსოლუტურად. ასევე გამიჩხრიკეს მეურნეობა აქვს ურაველში. დიახ. როიტყვიან ბოდიში და ბოსლიდან დაწყილი. ფუტკრის კებიც კი გადმოყარეს, აი საშიდაც ფუტკრარი იყო. ეხლა თუკი მე იარაღი მექნებოდა, მე მაქვს გაფორმებული რამოდენიმე თოფი, მე ვარ მონადირეა კაცი და მაქვს და იარაღს ეძებდნენ. იარაღს ეძებდნენ. ეს იყო მიზეზი იმათგან ნათქვამი, მაგრამ რა ქონდათ ეთყობა, ფიქრობდნენ სხვა რაღაცის იმას. აქ იყო პირდაპირ ქონდა ჩემშვილზე ნათქვამი ვეფხვია მაღრაძეს, რომელიც ახალციხის სამართლოს. ვინ არის ვეფხვია მაღრაძე? ვეფხვია მაღრაძე მუშაობდა ახალციხის პოლიციის უფროსის მოადგილედ. და მე მოკრებოდა მეც ჩემ შვილებსაც, რომ ჩემი შვილების დაჭერით მე მოკრებოდა. არ ვიცი ამ კაცს რა უნდა და რაღაც ინტერესი ქონდა, მაგრამ ისე. ახლა ახსენეთ კალანდაძე, როდესაც ის და რატომ აკავშირებთ კალანდაძესთან ამ ჩვენ კალანდაძეს მოსვლის თანავე? ეს უბრალოდ დამთხევა ხო შეიძლება გადნათ ამას რა? კი, დამთხევა, მაგრამ მე მაინც მაქვს, რომ ინფორმატორები ყავდა კალანდაძეს, ეს თავისთავად ცხადია პირველ რიგში ვეფხვია მაღრაძე და ესევე ყავდა იქ თავის სამართლოში მოსვლის დროს არის ისეთი ხალხი იქ, რომელიც მონდეს ოფთხელდებოდა მაგალთა ზაზაზაზაძე, რაც სულტყვილი თქვა ჩემი შვილის მიმართ, ხო? გაჩხრიკეს სახლი, გამოუტანე თოფები, სულ ყველა თოფის 4-5 თოფი მაქვს, რომელი თოფები ზღირს დაახლოებით 10-დან 15000 ლარამდე ეს თოფები. მე უთხარი, მე პისტოლეტი არ მინდა, მე ვარ მონადირე კაცი. ეს მიზეზი იყო უბრალოდ პისტოლეტის ძებნა ჩემთან სახლში. იმა სხვა რაღაცა ქონდა გამეზნული. იარაღი, უკანონო იარაღი ვერ ნახეს. ვერ ნახეს, ვერცეთ ვერ არ მქონდა და საიდან ნახავდნენ? დიახ. არ მქონდა. ანუ ეს რა კავშირშია გიორგისთან იარაღის ჩადებასთან? გიორგისთან იმაშია კავშირში, რომ გიორგის თვითონ დევნი და ვეფხვია მაღრაძე. პირადად დაეუბნებოდა. ბატონო თამაზ, რა მიზეზით დევნი? მიზეზი ეს იყო, რომ ჩემი, არ ვიცი, ალბათ ვიღაცისგან დავალებით, რაღაცისგან დავალებით, რაღაცის ჰქონდა გიორგი კაპანაძის. აი რა ინტერესი ჰქონდა? არა, უნდა ვკითხოთ, იქნებ მომდი და გითხო. თქვენ რას უკავშირებთ? არა, ამბობს რომ მაღრაძე ხო? ხომ არ მე ვეფხვია მაღრაძე, გემუქრებოდა თქვენ, რომ თქვენ შვილებს აუცილებლად დაიჭერდა. ან თქვენ არ გაგიჩნდათ ინტერესი გეკითხათ რატომ? მაგის ინტერესი როგორ არა ქონა, კაცო და მაინტერესებდა და დღესაც მაინტერესებს, რატომ დადებდნენ ამ ჩემ შვილებს, მაგრამ ალბათ ქონდა იმისათვის, რომ ახლა მე ზუსტად ვერ ვიტყვი, ჩემ შვილს ხანდახან ახლა მანამდენაც ახლა ცოტა თავისუფალება უშვია, მეგობრული ბავშვია, უფრო ხალხთან ურთიერთობა აქვს რაღაცა და ამასთან არ ვიცი, მიდღემში არასოდეს კონფლიქტი არ ქონია არავისთან, არც სამართალ დამცველთან და არაფერთან, არავისთან, მაგრამ ამის გამო რაღაცა ალბათ იმას აინტერესებს, რაღაცა დიდი მე ასე ვფიქრობ, რომ დიდი ფულის აინტერესებდა და ეძებდა იმას ვეფხვია მაღრაძე. ფული რა კავშირში არის? ფული იმაში, როცა დაიჭერდა ჩემ შვილსა და როცა მე მაქვს იქ მეურნება, როცა ის მაქვს, როცა ესეთი რაღაცები იყო, მეურნებოდა ჯერ ისე რამდენჯერ დაემბარებდა კაბინეტში, მიმიყვანდა, აი შენმა შვილმა ეს გააფუჭა, შენმა თუ გააფუჭა და თუ რაღაცა დაიჭირა ფაქტზე, ხოლმე დაიჭირა რა. თუმცა გიორგი ნასამართლები არის მანდ ნასამართლები იყო უბრალოდ რაღაცა, იმა კი და ხო 2000 ლარი ჯარიმა გადაიხადა და შემდეგ პირობით მსჯავრი ქონდა, როდესაც მას უბრალოდ პირადი ინტერესი ბალგარკის ქურდობაზე იყო. ბალგარკა, ესე იგი ისი ის ბალგარკაც კიდე თავის მოყარული იყო თუ არა, ეს საკითხავია. იყო თუ არა კიდე და თავის იყო თუ არა და ისა. ეს უბრალოდ ყველაფერი მოუწყო ვეფხვია მაღრაძე მამას. და ამის შემდეგ კალანდაძეს, თემური კალანდაძეს, ალბათ მე როგორც ვატყობ, ყველა ინფორმაცია მეცა, რომ ჩემთან რაღაცას ეძებდნენ. ეძებდნენ რაღაცას. აი რომ გააღეს მაგალითად ცეფი. გამოიღეს რაღაც ახლა ცეფში მქონდა რაღაც ოქროს, რაღაცა ეს არის სულო, ასე ასე თქვეს. ეს არის სულაო. ესე იგი რაღაცა ინტერესი ქონდა, ხო? დიახ, ბატონო, თქვენ როგორ ხსნით? რა ინტერესი უნდა ქონოდათ სამართალ დამცავებს გიორგი კაპანაძის მიმართ, რომ მისთვის იარაღი ჩაედოთ?
სამართლა დაბცავებს უკეთესია რომ ვკითხოთ, მაგრამ ეხლა ვიცით როგორი მომენტია. მე სამართლა დაბცავები აცხადებენ რომ ეს იარაღი იყო და სამართლომაც დაადასტურა ბატონო. მთელი ჩემი ცუდი განწყობა ამ მიმართებაში არის ერთი რამ. სამართლა დამცავებმა თავი პროცესზე წარმოაჩინეს რომ გმირები იყვნენ და ადიგენის პოლიციის უფროსი, თურმე ასპინძის პოლიციის უფროსი და 4 ჩამოსული პოლიციელი, სამცხე ჯავახეთში მე ჩამოსულებს მიმართებაში არაფერს აწინააღმდეგო არმა, რომლებიც რა ქვია ადიგენში არსებულ სოფელს და ასპინძაში არსებულ სოფელს ჯერ ერთ-ერთ მენსგან ვერასხოვებენ, თურმე პირველი გაიქცნენ ავტომატიან გიორგი კაპანაძესთან რომ გმირად გამო ის პოლიციელები, რომლებიც გმირები არიან, ისინი ჩრდილში არიან და ამათ გმირად გამოაცხადეს თავი. ეს არის ამაზრზენი. გიორგი კაპანაძესთან აუდოდათ და ნასამართლები იყო გიორგი კაპანაძე, პირობიტში მყოფი იყო გიორგი კაპანაძე. მეგობრობის წრე მათთვის იყო მიუღებელი იქ მამუკაშვილიძეს ადრე ნასამართლებია, ვისთან ერთად დააკავეს. მეგობრობის წრე მიუღებელი იყო მათთვის, ჩათვალეს რომ ესენი არიან, ასე ვთქვათ, ის შესაძლო კრიმინალები და ამიტომ გიორგი კაპანაძეს თუ ჩაუდეს და მე დარწმუნებული ვარ ჩაუდეს, იმიტომ რომ ჩემი დაწესებული ყოფისა ჩვენებებიდან გამომდინარე მის სიმართლეში დავწმუნდი. აი ამიტომ რა, ასე ვთქვათ, კრიმინალს ებრძვიან თურმე თავში რა და ამ დროს ახლა გიორგი კაპანაძემ ნასამართლეობა კი ბატონო გავიგე, ეს ის არის რა. მაგრამ ის რაზეც იყო ნასამართლები კაპანაძე და ჯავრი რაზეც ქონდა, ის აღიარა და დაამთავრა, მაგრამ იქიდან გიკნევთ ხე გვამბობ რა, მამუკაშვილიძეც ნასამართლებია ადრე პერიოდში. რამდენადაც ვიცი მეორე პიროვნებაც მასთან ერთად ვიცი და მანქანაში ისიც ადრენა თუ რაღაც ახლა ნასამართლები ყო ერაგზე თევზაობაზე და რა თევზაობაზე თუ ნადირობაზე თუ რაღაც არ ვიცი, მაგრამ ნუ ნასამართლები პიროვნებები იყვნენ და ეს წრე არ მოეწონათ პოლიციელებს და ასე ვთქვათ გაასუფთავეს. დიახ, თუმცა ამ საქმის მიმდინარეობისას ბატონო თამაზ, ვიდრე სასამართლოში იყო ეს საქმე, სულისმოდა, ოღონდ არაოფიციალურად საქმეში სულის იყო საუბარი ქურდულ სამყაროსთან წინააღმდეგ ბრძოლაზე, ქურდული სამყარო, ეს ძალიან ბევრჯერ მომისმენია მე თუნდაც დაცვის მხარის მხრიდანაც. რა კავშირი აქვს ამ საქმეს საერთოდ ქურდულ სამყაროსთან? აი მაგია გიხსოვდა, ბატონო თამაზი რას გასცემს? აი ბატონო თამაზი, მარო აგვიცას რა კავშირი აქვს ამას და თქვენთანაც? არაფერი. მე გეტყვით მაგას, ახლა ეს უბრალოდ მაგათ მიზეზი ქონდა თუ არა. ჩემი პატარა ბიჭის სიმამრი არის კანონიერი ქურდი. ვინ არის ეს სახელმწიფო? თენგიზი ხოფერია. დიახ. თენგო ხოფერია. ამისგან გამომდინარე, თავისთავად დადებდნენ ამას, მაგრამ ჩვენ იმ პიროვნებას, ის კაცი, როდესაც ჩემი ძალი გახდა იმისი შვილი, ხმერთვა ყველაზე ესეთი კარგი რძალი არ ჩუქოს, მაგრამ მე კიდე მრავალი ბიჭი მყავდეს და ესეთი ცოლი ყავდეს, როგორიც არის ჩემი რძალი, მაგრამ ახლა აქ რა ხდება, რახან ის კაცი კანონიერი ქურდია, მე იმ კაცს საერთოდ იმას აქვს თავისი გზა, თავისი საქმე, თავისი, მე კიდე ვარ ერთი მშომელი კაცი, ის კაცი ამჩუჩი თურქეთშია, საერთოდ ფიზიკურად არ შეხვედრი ვარ, ახლა რომ გითხრა არ მისაუბრია, რომ ძახლები ვარ და როგორ არ მისაუბრია, კაცო, ინტერნეტში მისაუბრია და ტელეფონზე დავლაპარაკები ვარ და ყველაფერმა პირადად არ შეხვედრი ვარ მე იმ ადამიანს. არ შეხვედრი ვარ. არ ვიცნო პირადად შეხვედრი, ვიცნო უბრალოდ სატელეფონო ხაზითა და ინტერნეტით. დიახ და რა კავშირშია ეს საქმე ზოგადად ამ ადამიანთან? ზოგადად იმაში რა ხან ეს ქურდი, ალბათ რა ვიცი, ახლა ეს პოლიციელებმა იცია რა ის არის. თუმცა თქვენ რაღაც ეჭვი გაქვთ, რაღაცა რა? მე ეჭვი მაქვს, იმასთან დაკავშირებით არის რაღაცა, შეიძლება კი. ბატონო, რო აგვიხსნათ თქვენ რა აქვს რაიმე კავშირი ამ საქმეს რეალურად? ამ საქმეს რეალურად. ხოფერიასთან. ამ საქმეს კანონიერი ქურდია როგორ? პოლიციელებს არ რეალური კავშირი ამ საქმესთან. მე შემიძლია გითხრათ და მე ვისთან დააკავშირებენ, ვის დაიჭერენ, ვის გამო, ეგ თავით გადასაწყვეტია. თვითონ წეთა ზოგადად ხოფერიას ამ საქმესთან არაფერის კავშირი არ შეიძლება ქონდეს. მე არაფერი. საერთოდ ხო არ შეხვედრა შეფერს არასოდეს კაც. თუ ვინმე იქ უკანოდ ვინმეს რამეს უსმენს და რამე მტკიცებულება, ის უნდა გვანახო. სხვა შემთხვევაში ახლა მოყარე ეს სიტუაცია რო არ მოგატყობთ, ბევრად არაფერი ცვლის და არც დავინტერესებული ვარ ამ საქმით, მაგრამ გიორგი კაპანაძის ძმა აქ ბევრჯერ ჩამოსულა და წასულა და მიდის და მოდის და გიორგი კაპანაძის დაჭერასთან რატო უნდა ყოფილიყო ეს კავშირში? ვინ უნდა ეძულებინათ, რა უნდა ექნა ეგ თავის საქმე? როგორც ხედავთ, თამაზმა ბრძანა ხოფერია არის თურქეთში. ხო, და იმ დღეს, როდესაც გიორგი დააკავეს, სწორედ თურქეთიდან ელოდებოდა ის გზავნილს, ხომ არ ვცდები?
თავის ძმა უგზავნი და გზასაულოს. ჩემი ძმა უგზავნი და ვიღაცას არ ვიცი არ ახლა იქ. ჩემთვის ეგ კიდევ არ ვიცი კარგად, უფრო კარგად ადვოკატმა ციცის და სხვაც ციცის რა იყო იქ, მაგრამ თავისი ძმა, თავის ძმა უგზავნი და შეგიძლიათ გვიგო. კი არ უგზავნი და პიროვნება მოდიოდა რომელიც უნდა დაელაპარაკებინა კაცო მასთან. დაელაპარაკები. ტელეფონი უნდა მიიქცა საბაგაჟოზე და კაცო. და უნდა დაელაპარაკებოდა იმ თავის ძმას ესია იმაში რა ქვია. ის რაც გამოიკვლიეთ სასამართლოში და რასაც უსმენდნენ. იქიდან უნდა გადმოსულიყო პიროვნება, უნდა მიეცათ ტელეფონი და უნდა დაალაპარაკებოდნენ. ამას მოყვებოდა ქალი და ქალი, ნუ ქალი ახლა ქალი თავის საქმეა, გაიცნობდნენ თუ არ გაიცნობდნენ, მაგრამ დამალაპარაკე ეუნება, ტელეფონი მიაწვა და დამალაპარაკე. იქ რა ხდება და რა უნდა ვინ გაარკვიოს? ეგ თვითონ გაარკვიონ და ვის რა უნდა, მაგრამ სხვა არაფერი, ანუ დღისით 9 საათზე, 10 საათზე საბაჟოსთან უნდა შეხვდეს და დაალაპარაკოს, გესმით? დიახ, თუმცა არ გადმოვიდა, ხო? არ გადმოვიდა და წამოვიდნენ. ვიცით. არ გადმოვიდა და წამოვიდნენ სახში. წამოვიდნენ, შევიდნენ გარდის დაправკაზე. ყავამი ირთვეს, მანქანა ღია დატოვეს. არ გადმოვიდა, რომ დაელაპარაკებინე იქ იმ პიროვნებასთან, თავის ძმასთან, გოგასთან. გოგა ორი თავს დამალაპარაკე. დიახ, ანუ თქვენ სერიოზული ეჭვი გაქვთ, რომ შეიძლება იყოს ხოფერიასთან კავშირში რაიმე ეს საქმე? არა, არა, არა. თუ ამას უკავშირებთ, აი როგორც ბატონმა ირაკლიმ თქვა, რადგან დავშვათ იგივე ნასამართლევი იყო, გიორგი კაპანაძე ასევე მას ყავდა ნასამართლევი მეგობარი, რას უკავშირებთ ამ საქმეს? მომხდარს ბატონო თამაზ თქვენ? მოდით გეტყვით რა მე ბატონი თამაზი ვერ გახცევთ მაგას. კი ბატონო, გითხარით. საქმეში დევს არაერთი ის წინასასამართლოს ხდომა, მოსმენების დაწყება და ასე შემდეგ. იქ წერია, რომ აქ რაღაცა რამდენიმე მაღაზია გაიქურდა და თურმე ამ მაღაზიის გაქურდვის გამო, ასე თქვა პეტრე მანუელიშვილმა პროკურორმა, ამიტომ უსმენდითო გიორგი კაპანაძესო წინასასამართლოს. პირველი მანგას განკარგულება მოსმენაზე, ასე თქვა. აი, სი ადვოკატი უკაცრავად პროკურორი პეტრე მანუელიშვილის დადგენილებით, არა მაგრამ დადგენილებით ამ საქმეზე პეტრე მანუელიშვილის არ გაკეთებული დადგენილება ფარულ მოსმენაზე სასამართლოს გარეშე, რომელსაც არც საათია წერია, არც დროა წერია, როდა რომდენი ჩაერთო. და როცა ახსნა მან, ახსნა არის რომ იქო რაღაცა მაღაზია გაიქურდაო და სურსათისო და სავარაუდოდ შეიძლება ესენი იყვნენ სურსათის მაღაზიის კორდობაში ეჭმიტანლები და ამიტომ უსმენთო. აი საიდან ეს გადავიდა, გადმოვიდა, ეგ უბრალოდ მე მიკერებული თემა. ჩვეულებრივად დაიწყეს დევნა, მაგ გაუხსნელი საქმეები აქვს. უუნარობიან არიან და ვერცნიან საქმეს. დაიწყეს მაღაზიის ქურდობა, ბევრი აქვს ქურდობები და ვერცნიან, დაიწყეს ამაზე მოსმენა, იმიტომ რომ ეს არის გიორგი კაპანაძე, რომელიც ადრე ნასამართლებრივ ქურდობაში შესაძლებელია იყოს ამაში, არავინ არ უაყურებს არაფერს, დაუწყეს მოსმენა. არ გავიდა ეს მაღაზიის ქურდობის საქმე, მაგრამ იქ თუ ვიღაცა დარწმუნდა ზემოთ, რომ გინდა თუ არა ან დაარწმუნეს, რომ ეს გიორგი კაპანაძე გაკეთებულია, მაგენი ისეთი ხალხი არიან, ისეთი სამეგობრო, რომ მაგენი ჩამდენები არიან, წასულია ამ ხალხის საქმე ესე იგი. უსმინეს არ გამოვიდა მაღაზიის ქურდობა. მე რა ვიღაცას თურქეთში უნდა დაბრუნოს, კაცმა არის ამ თურქეთში რა ზეუნელა პარაკოს, შეიძლება კარგზე უნელა პარაკოს, შეიძლება გალახაზე უნელა პარაკოს. კაცი პირდაპირ ეულება, რკინა არ კონდეს, რაღაცა არ კონდეს, არაფერი არ წაიღო. არაფერი არ წაიღო და ამან ახლა არ გადა წაიღო რისთვის? უბრალოდ დამალაპარაკე ბიჭოში, არი რამე არაკიდო. შეიძლება რამე აქვს ერთმანეთში გასარკვევი, იმა რაღაცა უნდა უთხრას, მაგრამ დამალაპარაკე, ხო? დაიწყეს მაღაზიის ქურდობიდან უსმენდნენ, რამდენად კანონიერია ეგ მე ალბათ შემდგომი ხელისუფლება გადაწყვიტავს ამას. არ გამოვიდა ეს მოსმენა და ამ მოსმენაში რატომღაც ვიღაცამ თურმე იეჭვა ავტომატი და დაიჭირეს ესენი. დაიჭირეს და რომ ეღიარებინა, ვთქვათ, ის ტყუილა ჩადებული ავტომატი გიორგი კაპანაძეს. დიახ. მას შეიძლება მე მისთვის სხვა ქურდობებით შეეთავაზებინათ რა. ჩემი აზრი ასეთია. გახსნიდნენ უამრავ დანაშაულს. ანუ თქვენ ფიქრობთ, შეიძლება, ანუ ვარაუდობთ, დიახ, თქვენ ვარაუდობთ, რომ თუ კაპანაძე ამ ჩადებული არახს აღიარებდა, მე ერთი ქურდობა იქნება სხვა და სხვა ქურდობებსაც აღიარებინებდნენ, ამას გულისხმობთ თქვენ? შეიძლება, არ არის მეთქი გამორიცხულდა რატო ეხლა? ეხლა ეხლანდელი პროცესით 7 დანაშაულიც რო ჩაიდინოთ, ის ერთი სანქციის ფარგლებში მოყვება და იმ ერთ სანქციაზე მოქცემენ სასჯელს. მე რა ვიცი, ან შეიძლება ეს რო ეღიარებინა, ეთქვათ რომ ესეც ხوار ჩაიდინე და უბრალოდ ეკითხათან გამოეტეხათან რაღაცა. დიახ. მაგრამ ის ფაქტი რომ ეს ჩაუდეს და ამაზე ვერ გატეხეს ადამიანი, ამის იგი ჩვენ ვეღარ ვიმიჯნებთ, იმიტომ რომ აღარავინ აღარაფერი აღარ შეესაბამება თავისთავად ცხადია. დიახ, მიუხედავად თქვენი განცხადებებისა, ბატონო ირაკლი, საქმის მიმდინარეობისას გიორგი კაპანაძე პროკურატურასთან საპროცესო შეთანხმებას ითხოვდა, ასია? არ ითხოვდა. არ ითხოვდა გიორგი კაპანაძე? არა. გიორგი კაპანაძე საპროცესო შეთანხმებას არ ითხოვდა. გიორგი კაპანაძე შესთავაზეს
საპროცესო შეთანხმება გარკვეული პირობის სანაცვლოდ. რა იყო ეს პირობა? არა, მაგას მე ვერ გეტყვით ახლა. რატო ვერ იტყვით? იმიტომ რომ გიორგი კაპარაძეს არ მოუწია ჩემთვის დღეს ნებართვა. თუმცა მე ვიცი ეს პირობა რის პირობის სანაცვლოდ იყო. რაიმე კონკრეტული დანაშაულის თავზე აღება იყო თუ რა რას გულისხმობთ? ეხლა თქვენ ფიქრობთ რომ ცოტა ნაკლები საინტერესოა უბრალოდ? საინტერესოა და როცა გიორგი კაპარაძე გამოვა და გადაწყვეტს რომ ამაზე ისაუბროს თუ გადაწყვეტს მე ვიცი ინტერესების დამცველი ვარ და მის უფლებებს ვერ დავარღვევ მას შესთავაზეს პირდაპირ მანამ გამოცხადდება და მანამდე გაშვება პირდაპირ მანამდე გაშვება შესთავაზეს და ამაზე გიორგი კაპარაძე შეიძლება კიდეც მიმართოს და თანხმობაც განაცხადოს იმ წუთში ვეთან გაშვება თანაც 8-ვე და 9 დღეზეა საუბარი გაშვება შესთავაზეს დღესვეო მაგრამ ეს რა პირობა იყო ამას ჩვენ ვერ ვიტყვით მანამ გიორგი კაპარაძე ამას თვითონ არ გადაწყვეტს რა და თუ ის ამ პირობაზე წავიდოდა და ამ შემთხვევაში უფორმებდა მას საპროცესო ნუ ახლა არ ორგინო დეტალებს მაგას ვერ მოყვები მე გეუბნებით რომ არ შედგა ეს მოლაპარაკება ბოლოს დაირღვა ვისი მხრიდან როგორ ამასაც შემდგომში თუ გადავწყვიტავთ მაგრამ თუ იმას გულისხმობთ რომ იქ თქვა პროკურორმა რომ შემოთავაზება ჰქონდა გიორგი კაპარაძეს საპროცესოსთვის ეს ხომ არ უკავშირდებოდა ბატონო ირაკლი ეს რომ მაინც თუ შეგიძლიათ არა რა თქო რა ხოფერია არა ხოფერია კი არა რა ხოფერი ახალციხის საზღვრებს არ ცილდებოდა ეს რა და თვითონ უკავშირდებოდა სამართლ დამცავებს მეტი არავის რა აქ მეტი არაფერზე არ მოსაუბრობ დიახ, გარდა იარაღის ჩადებისა, ეს საქმე ხმაურიანი გახდა იმის გამოც, რომ გიორგი კაპანაძე ადანაშაულებს ცემაში სამხარეო სამართლოს უფროს თეიმურას კალანდაძეს და ალექსანდრე კენჭოშვილს, რომელიც ამჟამად მუშაობს ასპინძის რაიონული სამართლოს ხელმძღვანელად. ამ ფაქტზე ძიება დაწყებული 323-ე მუხლით პროკურატურაში. თუმცა ეს საქმე ჭიანურდება და თქვენ აცხადებთ, რომ ამას პროკურატურა აჭიანურებს, პროკურატურა კი თქვენს კენის შვერს ადვოკატებისკენ ბატონო ირაკლი ხელს და ამბობს რომ თქვენ საჯელახსრულების დაწესებულებაში არ მიბრძანდით იმისთვის რომ შემდგარიყო დაკითხვა და ეს მას შემდეგ რაც კაპანაძემ სასამართლო დარბაზში განაცხადა რომ სნოს ბოთლი ურტყა კალანდაძე მას სახეში რატომ არ მიხვედით საჯელახსრულების დაწესებულებაში ეხლა გეტყვით მარტივად ეს ტექნოლოგია ცუდად დაამუშავეს პროკურორებმა, არც მაგაში გამოდეკით მეგობრებო, კარგები. პროკურატურა მიცის მე აქ რა პროცესები მაქვს ახალციხეში და როდის ამ პროცესები, მათთან ამ პროცესები. მე ადვოკატი ვარ, ისინი პროკურორები ოღონდ ქომოშვილი კი არა, ვთქვათ. ლეკიშვილი, მანველიშვილი, სანდოძე და ასე შემდეგ. აი როცა მე პროცესები მქონდა, იმ დღეს მიკავშირდება გამომძიებელი და მეუბნება აი ახლა მე დღეს მივდივარ, დღეს ძალია მხოლოდ. ჩამოხვალ თუ ჩამოხვალ დავკითხავ. მეუბნები რომ როგორ პროკურატურიდან გამოდიხარ შე დალოცვილი შვილო ხუთ პროკურორთან დღეს პროცესი მაქვს მე ირაკლი ბარძიმაძეს უფლება არ მაქვს გავაცდინო პროცესი შე იცი თითოეულ პროცესის გაცდენაზე უმიზეზოდ გაცდენაზე 500 ლარამდე ჯარიმა და ეხლა მე რა უნდა ვქნა ესე ხუთი პროცესი უნდა დავაგდო თუ ორი თუ ერთი რა მნიშვნელობა და თბილისში უნდა წამოვიდე რომ შენ დაკითხო მე უთხარ იმას რომ აი ამ დროს მაქვს თავისუფალი დღე და მოდით ამ დროს შევიდეთ იმ დროს მან აღარ მოინდო. რომ შეგნებულად რა თქმა უნდა, ასეთი პირობით შემოთავაზება, რა თქმა უნდა, შემოთავაზება კი არა, თავის არიდება დაკითხვისაგან, თავის არიდება, ასე იყო, თორე ამის შემდეგ თვითონ შედის ბრალდებულთან ადვოკატის გარეშე და ჩემს გარდა კიდე ყავს ადვოკატი იმ ბრალდებულს. ადვოკატის გარეშე ასე ვთქვათ, ცდილობს კიდე ვინმე ზეწოლ ამაზე მოახდინოს ან რა ვიცი, როგორ უნდა ეკითხა და აღარ აძლევს გიორგი კაპარაძე ჩვენებას იქ. ну и расეულობა ჩემი აზრია თვითონ აცხადებს მე რომ ადვოკატის გარეშე ხო ჩვენებაში ამბობს როგორც პროკურატურისგან ვიცი როდესაც პირველად დაიკითხა ცემის ფაქტთან სავარაუდოდ ცემის ფაქტთან დაკავშირებით კაპანაძე ამბობს რომ ის მან არ იცის ვინ ცემა და არ ვიცი ცუდა თავად და მე ვიცი ყველა ვინ ცემა მაგრამ ეხლა ძალიან ცუდა თავარო სტრესში ვარ პროკურატურა სხვა პოზიცია აქვს პოზიცია რატო მაშინ გაჩვენოთ რომ ჩვენებაში გაჩვენოთ ის ჩვენება არ იცის ვინ ცემა ესე ჩვენება გაჩვენოთ ეს ხო დაბალული არ არის. ჩვენება გაჩვენოთ. პროკურატურას, სამცხე ჯავახეთის პროკურატურას ეს საქმე უნდა აცილდეს, იმიტომ რომ დასკვნით სიტყვაში ბატონმა მამუკა, რომელსაც მე დიდ პატივს ავცებ, ნახევარი დასკვნით სიტყვა მოანდომა იმას, რომ კალანდაძეს და კენჭოშვილს არ უცემია და ეს მხოლოდ კაპანაძემ მოინდომა. ეს პროკურატურა როგორ გადამოიძიებს კალანდაძეს და კენჭოშვილის შესაძლო ცემას, ანუ მიერ შესაძლო ჩადენი დანაშაულს. უკვე განსაზღვრული პოზიცია აქვს, რომ არ უცემია. მე მინდა მათ უთხრა და გავაფრთხილო რა. იქ შეიძლება რა ჩვენ გვაქვს არა ვართ ეს მოკლებული ინფორმაციის წყაროს. იქ შეიძლება ახლა შეითითხნოს ცნობები რომ კალანდაძე იმ დღეს ახალციხეში არ იყო. ეს
ჯობი არ წადო თუ ესეთ რამე უნდათ რომ გააკეთონ ამის დამადასტურებელ დოკუმენტებს ჩვენ წარვადგენთ კიცებულებას ეს ჯობია არ წადო რომ იმ დღეს 23 ივლისის კალენდარზე არისო ახალციხეში ეს ინფორმაცია არის იმიტომ დამშვიდნენ დაწყნადდნენ და დაამთავრეს გონიათ ჩემი აზრია შეიძლება არც გაუკეთებიათ ასეთი რამე მაგრამ იმ საქმეში თუ დევს დოკუმენტი რომ კალენდარზე იმ დღეს ახალციხეში არისო ანუ ამ საქმეს გურიცხობთ რომელიც 333-ე მუხლით მიმდინარეობს არაფერი არ კი ეს არის თვალის ახლევა არაფერი არ მიმდინარეობს 333 კი არა ჩვეულებრივად ადამიანის ცემას და წამებაზე უნდა წასულიყო საქმე და არა რაღაც 333 მუხლით და ამ 333 მუხლში კალანდაძეს და კენჭოშვილს კენჭოშვილს ვერა იმიტომ რომ განაცხადა იქ ვიყავიო კალანდაძეზე თუ ექნებათ მტკიცებო და ამე დოკუმენტი შექმნილი რომ ის იქ იმ დღეს არისო ახალციხეში 15 წლიანი ხანდაზმულობა აქვს მაგ დოკუმენტის გამყალბებელს გამოავლენენ ა იმიტომ რომ კალანდაძე ისეთმა ხალხმა ნახა ახალციხეში და სხვა კიდე რაღაც მტკიცებულებებია რომელიც დაადასტურებს რომ კალანდაძე ახალციხეში იყო აი მაგით ვერ გაიქცევია თუ გონიათ რომ ასე ბრმაყრუობა იქნება და შეიძლება არც არის მე არ ვამბობ რომ არის მაგრამ მე მარტივი რამე მინდა განახოთ რა. გიორგი კაპანაძე ის რომ მათ ნამდვილად წემეს. აჰა. და გიორგი კაპანაძე რო არ ეთყუება, აგერ არის გიორგი კაპანაძის დაკავების ოქმი. გიორგი კაპანაძე დააკავეს 23 ივლისს. დიახ. და მეორე გადავიღოთ და ყველაფერი დავურთეთ, აგერ არის გადავიღოთ. დაკავებული ფაქტობრივი დაკავება მოხდა 12 საათსა და 30 წუთზე და დაკავებული პოლიციის შენობა შეიყვანეს 13 საათსა და 25 წუთზე. 13 საათსა და 25 წუთზე შეადგა ფეხიო გიორგი კაპანაძემ პოლიციის შენობაში, როცა 13 საათსა და 00 წუთზე სასწრაფო გამოიძახეს პოლიციის შენობაში მომაკვდავი გიორგი კაპანაძე რომ მოასულიერა. ანუ 13 საათსა და 25 წუთზე უგონო მდგომარეობაში ყავდა პოლიციაში და როგორ შეიყვანეს 13 საათსა და 25 წუთზე პოლიციაში? ანუ ის რასაც ამბობს გიორგი კაპანაძე, გონივრულეც მოკლებული არ არის, რომ კლავდნენ ცემაში ამ კაცს იქ და გაითიშა და ყინული დააბეს. ანუ ამას თუმცა ბატონო ირაკლი შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს რომ ეს სასტრაფოს გამოძახება იმიტომ დასჭირდა გიორგის რომ მას აქვს თავის ტრამვა მიღებული და თავის ოპერაცია აქვს გაკეთებული. ნამდვილად აქვს ოპერაცია გაკეთებული. თავის ტრამვა მიღებული აქვს. ტრამვა აქვს მიღებული, მაგრამ ოპერაცია არაფერი აქვს. ტრამვა ჰქონდა მანამდე რაღაც 3-4 თვით ადრე მიღებული უბრალოდ და არანაირი ოპერაცია არ ქონდა. სამინისტრო აცხადებს რომ სწორედ ამის გამო დასჭირდა და ადასტურებენ ისინი რომ რეალურად არაფერი ყველა მაგის ჩვენ დამადასტურებელი სამაზი სამაზი რატო გაცემთ მაგაზე? პასუხობა გვაქვს მაგას. ჩვენ გვაქვს ექსპერტიზის დასკვნა. დიახ. სადაც ექსპერტიზს გამოუვიდა და სასამართლო პროცესზე დაიკითხა და თქვა რომ ძველი მიღებული ტრამვა გამორიცხულია. ეს იყო ახალი ტრამვის შედეგი. ექსპერტიზის დასკვნა ჩატარებული და თან ამბობს რომ გიორგი კაპანაძეზე არაერთჯერადი ფიზიკური ზეწოლა მოხდა. არაერთჯერადი დაატყეს. ან მოხდა ბლამისაგან და თან ამბობს რომ სწორ ადგილზე, ანუ ასფალტზე აი მარტო ამ ადგილზე დაზიანებას ვერაფერ ვერ მიიღებდა, იმიტომ რომ წვირი ამოუზნექილია, წარბები ამოუზნექილია, სხვა დაზიანებებიც უნდა ქონოდა. ეხლა ეს უკვე რო სამინისტრო მაგას ამბობს, თუ მაგას აცხადებს სამინისტრო, ეს უკვე სისტემური დანაშაულია. სამხრეთის კარიბჭე მასალა მოამზადა იმ ეს იყო თვარდები დაკავებიდან მეორე დღე, როდესაც პირადად მე მომამზადე ამაზე მასალა და მაშინ სამინისტროში განაცხადეს, რომ გიორგის ქონდა მანამდე მიღებული თავის ტრამვა და სწორედ ამის გამო გახდა იგი ცუდა და ამიტომ დასჭირდა მას ამას ქვია სისტემური დანაშაული, დამნაშავეზე ხელის დაფარება არის სისტემური დანაშაული. სავარაუდო დამნაშავეზე ხელის დაფარება არის სისტემური დანაშაული. ბატონო თამაზ, თქვენ მაშინ როცა განაჩენი გამოაცხადეს პროცესის დასრულების შემდეგ განაცხადეთ რომ აუცილებლად გაასაჩირებთ ამ საქმეს სააპელაციოში. რა რეალურ შანსს ხედავთ რომ ამ საქმეს იქ მოიგებთ? რეალურ შანსს რას ვხედავ? ეხლა მე იმას ვხედავ თუ სიმართლე არსებობს, თუ არის რაიმე და დღეს ქვეყანა ყავს ხელისუფლება რომელიც ნამდვილად ადამიანებზე ფიქრობს და ადამიანებს დაიცავს, ნამდვილად ჩემშვილს განთავსებს. ჯერ ესეთი აგერ არის სიმბავშვის ისა. ჩემშვილს თვითონ ქონდა ავტომატი SKS-ის მარკა, აგერ წერია ყველაფერი, შეგვიძლია გადავიღოთ, დავახსოვროთ, გაფორმებული. თანაც დაახლოებით უკვე 4-5 წელიწადია ეს თოფი რაც აქვს ამას გაფორმებული. თუ მიდიოდა ჩემშვილი შესაშინებლად, ან რაღაც ამ საბუთიან და თოფის ტარების უფლება აქვს იმას. ავტომატია კიდევ ვიმეორებ SKS-ი, თუ ის ავტომატი ისთვის 30 პატრონას, ეს ისთვის 10 პატრონას. დიახ. საკმარისი იქნებოდა თუ არა შეეშინებინა ეს პიროვნება ვინმე. თუ კი ვინმე შეეშინება უნდა. თუ ჩემ შვილს მოშორება უნდა და იარაღის და იარაღი ქონდა. ჯერ როგორ მექნებოდა იარაღის სახში, როცა სამჯერ გამჭრიკეს. აი არ დაუტოებიათ არა
არა ადგილი. აი, ავადმყოფი დედა მყავდა ლოგინში, დედა, რომელიც ვერ დგებოდა და ის ოთახიც იმის საწოლის ისინიც გაჩხიკეს, კაცო. კი ბატონო. და მეორე კიდევ ცხოვრობ ასპინძის ქუჩაზე, ნომერ 12-ში. სულ რაღაც 100 მეტროში ჩამოდის მდინარე. ფოცხოვი. ვალიში წაიღებდა ჩემი შვილი მოსაშორებლად იმასა და საბეზოზე აიტანდა მერე უკან წამოიღებდა რომ ამათენა ვერ გადააგდებდა იქ ა? ან და სახში რომელი ადამიანი შეინახავს სამი გაჭხიკის შემდეგ რაიმე იარაღს და რა თუნდოდა იარაღი კაცო ხუთი იარაღი გვა გაფორმებული სახში ხუთი სხვადასხვა იარაღი რომლის დამადასტურებელი საბუთის უყველა გაგვაჩნია აგერ არის ეს ჩემი შვილის სურათი აგერ არის ჩემი შვილის გაფორმებული ესკაესის ავტომატი და რატომ არ ეკნებოდა ეს მეთქი? როგორ ჩემი შვილი ძალიან ნორმალური პიროვნებაა, შეუძლია თიკითხონ მთელ რაიონში, მთელ რეგიონში მეგობრობით. დიახ, თუმცა ჩამოყალიბებული ადამიანია. დიახ. და ამდენს ვერ მიხვდებოდა ის, რომ ის არ შეიძლებოდა? ან და კიდე როგორ შეიძლება აეღო ავტომატი, როცა იძახის ერთი იძახის ვალეში, თანაც აქ არ იძახია რიგითი მილიციონერები, იძახის სამართლოს უპროცეს მოადგილე, იძახის მილიციის უფროსი, ეს ასპინძის არის თუ ადიგენ სამშობლობა. ესენი ხო გამოცდილი ოპერატიული მუშაკები არიან. და ერთი ეძახის გარბოდა ვალისაკენ. მეორე ეძახის გამორბოდა აქეთ. მესამე ეძახის საერთოდ მანქანიდან გაქცევა ვერ მოახერხა ბავშვმა კარე. ან და ვინ გაუშვებდა? ვინ გაუშვებდა იქიდან? კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა თქვენთანაც სამწუხაროდ ბოლო კითხვა უნდა დავსვა. ბატონო, ჩვენი გადაცემის დრო იწურება. არსებობს რაიმე გარემოება, რაიმე ახალი გარემოება, რაც საპელაციო სასამართლოში, ასე ვთქვათ, რაც მოგცემთ იმის საშუალებას, რომ საპელაციო სასამართლოში გასაჩიროთ ეს საქმე და შემდეგ უკვე მათ ახალციხის რაიმე სასამართლოს გადაწყვეტილება. მოდი ამაზე თავში შევიკავებ. ამაზე თავში შევიკავებ, ახალი გარემოება რა არსებობს? და რა იქნება საპელაციოში გასაჩივრება? არსებობს. არა, ამაზე თავში შევიკავებ, არსებობს თუ არ არსებობს. გასაჩივრებას აუცილებლად ვაპირებთ. მან იქ ახალი გარემოების გარდაც არსებობს შესაძლებლობა, რომ ისეც გაასაჩივრო, იმიტომ რომ მტკიცებულებას აქვს შეფასებითი კრიტერიუმი და მტკიცებულების შეფასება არ მოხდა მიგვაჩნია სწორედ ახალციხის სასამართლოში. ის რომ არსებობს რაღაცა 4 პირდაპირ მტკიცებულება, ამის შეუფასებლად თვითონ რეალობასთან არსებულთან შეუფასებლად მიიღებული იქნა გადაწყვეტილება, ასე მიგვაჩნია სხვა ვერაფერს ვერ გეტყვი. რა მოლოდინი გაქვს აპელაციო? არა, იცით როგორ უნდა ახალციხის რაიონ სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ამბობდით და საბოლოო სიტყვაშიც თვით რომ მოსამართლეს გაუჭირდებოდა 4 პოზიციის ფორმალური მტკიცებულება არსებობს მისი შეფასების სტანდარტზეა ლაპარაკი. ფორმალურ მტკიცებულებას თუ დააკანონებს ეს ხელისუფლება, რომელმაც ბევრი ცუდი დააკანონა უკვე პირდაპირ გეტყვით. ძალიან დაანგრია დაცვის სისტემა და ძალიან ბევრი ცული დააკანონა და აკანონებს ახლა პოლიციის უნდობლობას ხალხში, რომელიც უნდა გიყვარდეს და ასეთი უმსგავსო საქციელით უფრო ცუდი ხდება. ახლა თუ იმასაც დააკანონებს, რომ ფორმალურად თუ არსებობს, აღარ არსებითად მნიშვნელობა აღარ აქვს, რამდენად სწორი მტკიცებულება იყო და რამდენად რეალობასთან კავშირში იყო მტკიცებულება, ასაც უნდა აკანონებს. თქვენ შეგიძლიათ ცოტახანში, რა ვიცი, ჩრდილოეთ კორეის ქვეყანაში მოგილოცოთ ცხოვრება და მე კიდევ ერთხელ გავამეორებ ჩემ პოსტზე დადებულ თუ სამი პოლიციელი ხვალე იტყვის რომ თქვენ ხართ პინგვინი ან ზებრა, აუცილებლად იქნებით პინგვინი ან ზებრა. გადასამართლო გადაწყვეტილებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ჩვენ შევეცადეთ რომ გიორგი კაპანაძის საქმის დეტალებზე გვესაუბრა და ახალი დეტალები გვეჩვენებინა ამ საქმის. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ბრალდებულის ადვოკატი ირაკლი ბარძიმაძე და ასევე მისი мама თამაზ კაპანაძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მაყურებელს ვემშვიდობები მომავალ პარასკევამდე. ნახვამდის.